მე ვარ ლენა ასპანიძე, ვცხოვრობ სოფელ საროში. 93 წელში ვარ და ხო ხედა რომ მიწურები ისევ ცოცხლობენ. წინათ იცი ომი რო იყო, შვილო, ასეთ მიწურ სახლებში, ასეთ ოდასახლებში იმალებოდა ხალხი და თავს აფარებდნენ. სტუმარ მასპინძელში რო არის რომ ზამთარ და თბილი ზაფხულგრილი, აი ეგეთი ბინა არის. ჩემი შვილიშვილები რომ მოდიან გენაცვალე დასაძინებლად, აი ახალი ბინა არის და არ ჩერდებიან იქა. მაინც იქ უნდა დაძინება. ეს სოფელი დიდი მოსახლე იყო, მაგრამ ეხლა სოფელ საროში ცხოვრობს 50 კვამლი. კვამლს ვეძახით ჩვენ და იმედი გვაქვს, რომ ეს ახალგაზრდობა მოიწევს თანდითან და გამრავლდება. გენაცვალე არ გითხრა.